Bravo, bravo. Oi, Captain. Woo! Top. Hampa. Hallelujah. Hampa, guidami. Ide kuda mi se tu gina? Ah, ragazzi, lo dicevo. Sa. Gina da tutti gina da. Ecco. C'è un avviso da cagare uno, c'è un avviso da cagare uno. Ušeno finali ikneba, arikneba. Ušeno finali arikneba, darunda iqos da. Mapatiet amats amats ratsats gaketebuli. Me amgondia vinmes kodes gaketebuli. Emotsia ginda, simghera ginda, gemoneba ginda. Ekha gemonebaze ardaobe, magam me vfikrob rom qipo iseti simgherebi sheasrula. Ძალიან გემოვნებიანად რომ შეიძლება ვიღაც ზარმოწონებოდა და შეაყვარა და დაურეკეთ ამ ადამიანს გემუდარებით უდაფავეთ ობლა ფინალისტის და დაურეკეთ ამ ადამიანს ბევრი და ყველა ვისაც მოსწონთ მადლობთ აჰა მადლობა სტეფანე სტეფანე გიგე არ ვიცი აი და თუ რასაც ქვია ძალიან მინდა თქვა ესეთი რაღაც რომ ძალიან ამაყივა რომ საქართველოსი აი ესეთ ჟანრს აი მეინსტრიმი ითვლება ესეთი პანკი რასაც შენ ადუღებ ესე მაგრა კინაღამ სკამიდან გადავარდი და კიდე აი შენ დარეკვასთან დაკავშირებით რომ დამკვიდრო კონკურენციას მნიშვნელობა არ აქვს ეხა დავრეკავ შენ ნომერზე მითხარ შენ ნომერი მითხარ 093 ნამღერი რაც მე რეპეტიციაზე მოუწია მეორე სიმღერა არ მომისმენი ამიტომ არ დაგტოვოთ ტიფოს გარეთე ტიფო გიორგი შენი ჯერია ეს ბიჭო ეს ბიჭი ხო ბიჭია ნამდვილად ხო არ მეჩვენება და რატო არ არის ჩემ კატეგორიაში რატო კაცია კაცია მე ბავშვები მყავს ხო ძები ბავშვები მყავს ჯერ მაგრამ რაც თამარია მიხარია რომ თამთას კატეგორიაში მაინც არის და სადმე იქით არ მოხვდა თუმცა რა მნიშვნელობა აქვს აკე სტეფანე მე მგონი თავის სიმღერაზე არ დარეკა თავის კონკურსანტებისთვის არ დაურეკავს და ტიფოს ურეკავს მაინც არის დიდი მადლობა მადლობა გადაიღეთ. დიდი მადლობა აპლოდისმენტებისთვის. ჯობია აპლოდისმენტებს მოგიოთ. აიღოთ და დარეკოთ. თორნიკეს ნომერზე 093-300-308. ბევრი იმისათვის რომ არ მოხდეს აუთსაიდერებში და არ იყოს. მე რა უნდა დავამატო მეტი? მე მინდა ყველას ვთხოვოთ ეს არანორმალურად მაგარი ადამიანი უნდა მოხდეს ფინალში და ვთხოვთ რომ დარეკოთ. ძალიან მაგარი ხარ კიდევ. არა? წარმატებას ისურვებ და გავაცილოთ სცენიდან.